მოგესალმებით, ეს გახლავთ არხი საბადო, სადაც თქვენ იხილავთ ახალ პროექტსა და გადაცემას ბაზარი არა. კი ბატონო, სნაირი გადაცემა ქართული YouTube სივრცეში სამწუხაროდ აღარ არსებობს. თავიდან იყო კი ბატონო, მაგის შემდეგ იყო რა თქმა უნდა. და დღეს სათავე ჩაეყრება ბაზარი არა. გამოგვიგზავნეთ ვიდეოები Instagram-ის inbox-ში, ჩვენ ამ ვიდეოს დავარეაქტებთ და განვიხილავთ. ჩაწერა ხო არ დაგვიწყო. ბაზარი არა. აი დედიკო მითხარ ნაგავი გადაყარე. ბაზარი არა. მოდი ახლა ვნახოთ ჩვენი პირველი ვიდეო. მე არ დაუშვებ აქ ვიცხავ ამ ფერი მოძრაობებით მე გადაოს. მე ბონდობ მამულა და ხულელს. გაიგეთ? ხმის ტონის აწევაც ვიცი, ლამაზად დაწევაც ვიცი და ცეკვაც ვიცი და თამაშიც ვიცი. ახლა გინდა რაღაცნაირი გამოძერწო დროშა, რომელსაც ფერი არ გააჩნია ჩემთვის ახლა. შენ საუბარს ეხა ამ წუთას ფერი არ აქვს. ისაუბრე თუ გინდა. წარმოვიდგინოთ ბონდო მამულაძე რომ რომის სამეფო კარზე ყოფილიყო. მე არ დაუშვებ აქ ამ ფერი მოძრაობებით მე გადაოს იულიუს კეისარ რომაელს. მე არ დაუშვებ აქ ვიცხავ ამ ფერი მოძრაობებით მე გადაოს. მე ბონდობ მამულა და ხულელს. მე სოფი ლორენს ბოს ამ ფერი მოძრაობებით ვერ დამკერავთ. ხმის ტონის აწევაც ვიცი, მე ვიცი მინ ლამაზად დაწევაც ვიცი მე ვიცი ჟონი და ცეკვაც ვიცი და თამაშიც ვიცი. მე ვიცი კამ პროფესიონალურ დონეზე. აბა დილის ხულელი გედი შემოფრინდა თქვენ სახლში. დილა მშვიდობისა. წარმოვიდგინოთ ბონდო რომ სხვადასხვა ეროვნებისა ყოფილიყო. لن أسمح لأحمد بيالاستيزا بيتميل علي أمتي أنا بوندو مامولادزي أرابيك. 私はそのような態度で調子去ることを許しません。私はボンドマモラゼジャパニー Ich werde es wasen, das solche Aktion. Mich werde ich bin Bondom Amulase Deutsch. ბაზარი არა. შემდეგი ვიდეო არის ჩაიზე. დიახ, სასმელ ჩაიზე. ჩაი არა, ჩაი? თუ შენი ჩაი თუ არ თვი ეხლა დილაობით პედარასტივით დიდი ამბავი რა. დედა, ჩაი არა, ჩაი. თუ შენი ყოველ დილა თუ არ სვი ჩაი პედარასტივით. ალბათ ყველას გვაინტერესებს თუ რა საერთო აქვს ჩაის და პიდრასტს. არც არაფერი. მოხმელიაზე ვარ. უგაზრავად. აა გისმენთ? ერთი კათხალუდი თუ შეიძლება. თუ შენი პახმელიაზე რო არ სვა ლუდი პედარასტივით. აა გამარჯობა, რას მიირთმევთ? ხინკალი გვინდა. რამდენი? 99 თუ 100 იყოს. ბარემ 100 იყოს. 100 ხინკალი იყოს. თუ თქვენი 100 ხინკალი თუ არ ჭამეთ ღორებივით. კი, ძალიან კარგი ბინა არის სხვათა შორის, მომეწონა. გათფობა თუ გაქვთ? თუ შენი თუ არ გათბი პედარასტივით. ესე იგი ბავშვებო დღეისთვის სულ ეს იყო, შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე. მას დავალება. თუ შენი დავალება თუ არ დაწერე შკოლნიკივით. მაგარი ფილმია რა. კი, მაგარია. ეს ნახე ბოლოს ყდება ის. რა გინდა? თუ შენი წყალი თუ არ დალიე პედარასტივით. გაგრას, შემდეგი ვიდეოს დროა. კი, გაგრას. ამ წუთას მოვედი კაკრას გავაჩერე მაშინა და ვუყურებ რომ აგე ვცხოვრობ და მეთქი ვუყურებ რა ხდება. ჩამოვიდა ან მაღალი ძაბვით, ან მეტი ტვირთით, ან და რაღაცა დეპეთა. თქვენც ის გაიგეთ რაც მე? წუთას მოვედი კაკრას აგე გადავაჭ. გამარჯობა. როგორ დაიწყო თქვენი დილა? კაკრას გავიღვიძე და ყავა დავაჯვი, კი არა და დავადგი და შენ ძალიან დაუძახი ერთი რა. დიახ, გისმენთ. ეს რა მშრალი კერძია რა არის? რა მშრალი ძახან დავაფსი, კი არა და წყალი დავასხი და ვუყურებ რომ აგე ვცხოვრობ და ძარცვის დროს თუ ადგილზე იყავით? კი, კაკრას მე ვედი აქ ერთ და მაღაზიაში უნდა შევსულიყავი, აგერ ვცხოვრობ მესა. შევსულიყავ და ორი ქურდი მოვიდა და დიდი ძაბუით შევიდნენ იქ ორი ქურდი, დიდი თოფები ეჭირათ და რაღაცა დეეფეთენ წინ, დახლი დეეფეთა წინ და მეც ის მაღაზიაში შევდიოდი, ორი შვილი მყავს, მე რაღაცეები უნდა წამეიღო მის ჩემი შვილებისთვის და ეს დატვირთულები გამოდიან ეს და გარეთ პოლიცია დეეფეთა რა, ალბათ და პოლიცია იყო და დეიჭირენ და მერე ეს ორი ქურდი რა. ეს იყო სულ. ეს იყო სულა. გამოვიდა ან მაღალი ძაბვით, ან მეტი ტვირთით, ან და რაღაცა დეეფეთა. გამარჯობათ, ოფიცერიც ხართ თქვენ, მაღალი ძაბვით შევარდით პავაროთში. ამის გამო 50 ლარიანი ჯარიმა დაგეკისრეთ. მადლობა. ნახვამდის. დღეისთვის სულ ეს იყო ჩვენი პირველი ეპიზოდი. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გააზიარეთ. ასევე აღწერაში იქნება ჩვენ Instagram-ის ლინკი, სადაც შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ თქვენი ბაზარი არაას ვიდეოები და ასევე ვიდეოები, რომლებსაც დავარეაქტებთ. ახლა კი გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. Გიჟების ფონზე, უბნებში ბიჭები სხვადასხვა.